ანგარი შუაგებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი გვალდებული არიან კონდეტ პასუხები. ჩვენი უფლება ვიცოდით. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. პირდაპირი საუბარი ეკაბერიძესთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. დღეს სეზონის ბოლო გადაცემაა და ჩვენ სულ გვქონდა განვლილი წლის პოლიტიკური მოვლენები შეგვეფასებინა როგორც ხელისუფლების ასევე ოპოზიციის ლიდერებთან. გვინდოდა გადაცემის სტუმარი ხელისუფლების მხრიდან ყოფილიყო მიხეილ მაჭავარიანი და მიგვაღო მისგან პასუხები შეკითხვებზე. როგორ აფასებს უმრავლესობა ადგილობრივ არჩევნებს? როგორ აპირებენ მოაგვარონ რუსეთთან ურთიერთობა? ხედავენ თუ არა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პერსპექტივას? რატომ ამოიღეს გასადენი არასაპრივატიზაციო ობიექტების ნუსხიდან? რას ფიქრობენ საკონსტიტუციო ლებების პროექტზე? თუმცა, მიუხედავად ორდღიანი მცდელობისა და ინტენსიური სატელეფონო ზარებისა, ვერც მიხეილ მაჭავარიანისგან და ვერც ნაციონალური მოძრაობის პრესმდივნებისგან ვერ მივიღეთ ვერც დადებითი და სხვათა შორის ვერც უარყოფითი პასუხი. თუმცა მიხეილ მაჭავარიანი დღეს ამ სტუდიაში არ არის, რაც ჩვენთვის იმას ნიშნავს, რომ ის არ თვლის თავს ანგარიშვალდებულად ჩვენი მაყურებლის წინაშე. დღეს წლის მნიშვნელოვან მოვლენებზე ეროვნული ფორუმის ლიდერთან გუბას სანიკიძესთან ვისაუბრებთ. ყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია გუბას სანიკიძე. ბატონო გუბას, მოგესალმებით, ეს არის ამ სეზონის ბოლო გადაცემა. ჩვენთვის დიდი პატივია, რომ ჩვენთვისაც ვარ ამ სეზონს. ბატონო გუბას, პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი თვალთახედვით, რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა საქართველოში ამ წელს? რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ფაქტიურად ეს წელი და გასული წლის მეორე ნახევარი მთლიანად დაკავდა ამ ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებულ მოვლენებთან. მე ვთვლი, რომ გარკვეულწილად ამ ადგილობრივმა არჩევნებმა პოლიტიკურ პროცესებს ხელი შეუშალა, გააჩერა და გარკვეულწილად უკანაც დახია. თუმცა მე ვთვლი, რომ წლევანდელი წელი დამთავრებული არ არის და ძალიან საინტერესო მოვლენები იქნება ალბათ აგვისტოში და აგვისტოდან დაწყებული უკვე შემოდგომის ჩათვლით. ბატონო გუბას, მოდით ქრონოლოგიურად უკან გადავინაცვლოთ. მე ასეც ფიქრობდი, რომ თქვენთვის ადგილობრივი არჩევნები იქნებოდა ყველაზე მნიშვნელოვანი წლის მოვლენა და სწორედ აქედან გამომდინარე მინდა გკითხოთ თვითონ გადაწყვეტილება ადგილობრივი არჩევნების შესახებ. რა იყო ეს ხელისუფლების მხრიდან და რა იყო ეს ოპოზიციისთვის, როდესაც ამ გადაწყვეტილების მიღება მოხდა? მარტივად თვლის ყოველთვის ხელისუფლება მოკლე დისტანციებზე დარბის ხოლმე, ხო? აპრილის აქციები, რომელიც თავისი მასშტაბებით იყო გრანდიოზული, უშედეგო, თუმცა მე არ ჩავთვლი, რომ აბსოლუტურად უშედეგო იყო. გარკვეული შედეგი მას ჰქონდა ყოველ შემთხვევაში ქვეყნის გარეთ, იმიტომ რომ უპრეცედენტო აქციები იყო ეს, 100 დღემდე გაგრძელდა. თავისუფლად შეიძლებოდა ამ აქციების გადმოყვანა შემოდგომაზე. ჩვენ მქონდა მცდელობა ამისი, რომ ესე იგი არა მარტო თბილისი, არამედ რეგიონები ჩართულიყო ამ საქმიანობაში. იყო ამის რესურსი თქვენ? რა თქმა უნდა, იყო და დღესაც არის. რა არის, იცით, ჩვენ აი რაღაცა დაგვჩემდა რა, არ ვთესავთ და ისე გვინდა მოვიმკათ რა, და თუ არ დათესო ვერაფერს ვერ მოიმკი. და მე გარწმუნებთ, რომ შარშან ზაფხულში საერთო ჯამში ფორუმელებს ჰქონდა 180-მდე შეხვედრა და ძალიან დიდი რესურსი არის რეგიონებში. რეგიონ არავინ არ ჩათვალოს, რომ ახან ინფორმაცია არ აქვს, ჯერ საკმაოზე მეტად აქვს ინფორმაცია, ვისაც უნდა ამის სურვილი, ვისაც აქვს. და ახლა მე თბილისშიც ვიცი ადამიანები, რომლებიც გაგნებაში არ არიან საერთოდ რა ხდება ქვეყანაში. და თავისუფლად შეიძლებოდა შემოდგომაზე გაგრძელებულიყო აქციები და მე ვფიქრობ, რომ შემოდგომაზე უკვე კონკრეტული შედეგი დასრულდებოდა. სააკაშვილს აქვს პოლიტიკური ნიჭი იყნოსოს ვითარებისა, გამწვავებისა და მან სამწუხაროდ განსხვავებით ოპოზიციისაგან, რომელმაც 26 მაისს მე რადგანაც ხელი ჩაიქნია ყველაფერზე, მოაყოლა ზუსტად ადგილობრივი თვითმმართველობა.
Anu gan muhta is vitareba rats sheileba qopiliqos aprotesto aktsiebit da opozitsiis erti natsilits tsavida am sakmeze. Ახა მე მინდა დავამთავროთ ამ თემაზე საუბარი, საერთოდ სწორი იყო არჩევნებში მონაწილეობა არ იყო სწორი, ახლა ეს ქათამს და კვერცხს ემსგავსება უკვე, თუმცა მე ვთვლი რომ რა თქმა უნდა შედეგი რაც მივიღეთ ეს არის ხელისუფლება მოიგო თბილისი, ანუ თბილისი ჩაიბარა, ლეგიტიმური გახდა ხელისუფლება, რომელსაც სერიოზული პრობლემები ჰქონდა თბილისში და მინიმუმ ერთი წელი მოიგო ხელისუფლება უპრობლემოდ. ამიტომ ეს ნებსით უნებლიეთ მოხდა ოპოზიციის გარკვეული ნაწილის თანამონაწილეობით. მე რა თქმა უნდა გამოვრიცხავ აქ რაიმე გარიგებები იყო თქვა ხელისუფლებასთან, არ მინდა მე ეს ვიფიქრო, მაგრამ გარკვეული წილად შედეგი მივიღეთ ასეთი ჩვენ, რომ სრული სტაგნაცია, სრული ნიჰილიზმია, აბსოლუტური უიმედობაა საზოგადოებაში, თუმცა ვთვლი, რომ ეს დიდხანს არ გაგრძელდება. თუმცა ადგილობრივმა არჩევნებმა, ასე ვთქვათ, ბევრი საინტერესო მოვლენა მოიტანა მისთვის მზადების პერიოდში. ერთ-ერთი, მე ვფიქრობ, ეს იყო ის პოლიტიკური გაერთიანებები, რომლებიც წინა საარჩევნოდ შეიქმნა, თუმცა როდესაც ეს გაერთიანებები იქმნებოდა, ისინი აცხადებდნენ, რომ მათ აქვთ საკმაოდ ხანგრძლივი პოლიტიკური მიზანი და არა მხოლოდ არჩევნები. ორი იყო ასეთი გაერთიანება, მოდით დავიწყოთ ეროვნული საბჭოსგან. მაინტერესებს თქვენი აზრით, რა იყო მოტივაცია ამ სამი პოლიტიკური ძალის გაერთიანების, ნოღაიდელი, კუკავა, კობა დავითაშვილი? მე ვერ გეტყვით ახლა ზუსტად რა მოტივაცია იყო, ნუ როგორც თვითონ ისინი ამბობენ, საარჩევნო ბლოკი იყო ესა. თუმცა ასე არ იყო ნათქვამი თავიდან. მე არ დაგიმალავთ ამ პერიოდში, როცა ეს ბლოკი არსებობდა, ნაკლები ურთიერთობა მქონდა ჩემს მეგობრებთან, ახლა მე ხას უსვამ, ზვიადზე ძიგური, კახა კუკავა, იძინა გუჯაბიძე, ესენი ჩემი მეგობრები არიან და ყოველთვის მეგობრებად დავრჩებით და თანამოაზრეები ვარ ძალიან ბევრ საკითხში და მე ვფიქრობ, რომ ღირებულებებიც ერთ და იგივე გვაქვს. კონკრეტულად მე მათ არ ჩავკითხი ვარ, აი რატო იყო ესა, მანდამეც მნიშვნელოვნად არ ვთვლიდი ახლა. იყო, აღარ არის ხო, რეალობა ასეთია დღეს, ეროვნული საბჭო არ არსებობს. მე რომ მკითხოთ, იქნებ ჯობდეს, რომ ეს ასე მოხდა. მაგრამ გაამართლა ამ გაერთიანებამ თქვენი აზრით? რახან არ არსებობს, ესე იგი ვერ გაამართლა. მაგრამ მე ამაში დიდ ტრაგედიას ვერ ხედავ ახლა. პოლიტიკაში განადგურება პოლიტიკური ძალის არის ძალიან რთული. თუ თვითონ ადამიანი რაღაცას არ დამართებს თავს, ახლა ძალიან რთული არის პოლიტიკური ძალის განადგურება. მე არა ვთვლი, რომ ვთქვათ, ეროვნული საბჭოს შემავალი პოლიტიკური ძალები არ არსებობენ, რა თქმა უნდა არსებობენ, განსაკუთრებით კონსერვატორებს გაუსვა მხარს. კონსერვატორები არის საკმაოდ მწყობრი ორგანიზაცია და მე ვფიქრობ, რომ პერსპექტივაში კონსერვატორები ქართულ პოლიტიკაში დარჩებიან ძალიან სერიოზულ ძალად. სხვებზე ვერ მოგახსენებთ ნაკლებად, მაქვს ასეთი შეხედულება, ამიტომ თავშევიკავე. მეორე გაერთიანება, ალიანსი, რომელიც გაერთიანდა, ასე ვთქვათ, ირაკლი ელასანიას გარშემო და შედგებოდა თავიდან სამი, შემდეგ მათ დაემატათ უკვე საქართველოს გზა. თქვენი აზრით, ამ გაერთიანების შემთხვევაში რა იყო მოტივაცია? იმიტომ რომ ამ გაერთიანებასთან მიმართებაში ნამდვილად კეთდებოდა საკმაოდ მომაღალი განცხადებები, რომ ეს არ იყო მხოლოდ ადგილობრივი არჩევნებისთვის შექმნილი გაერთიანება. დიახ, მეც ასე ვიცოდი რა, როცა გაკეთდა განცხადება, რომ ეს საარჩევნო ბლოკი იყო. ჩემთვის არ დაგიმალავთ, სურპრიზი იყო, იმიტომ რომ იმ თავითვე როცა შეიქმნა ეს, გახსოვთ ალბათ, გაგახსენებთ, ახლებმა და რესპუბლიკელებმა გააკეთეს ბატონ ირაკლის ჩამოსვლამდე ალიანსი და მერე გამოაცხადეს, რომ აი ისინი ერთად იქნებოდნენ. იყო მცდელობა ალტერნატივის შექმნისა ამ ალიანსის საშუალებით, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ეს არ მოხდა. მე გეტყვით, რომ სამწუხაროა, რომ არ მოხდა, იმიტომ რომ როცა რაღაცა სიახლის მოლოდინია, ჯობია მოხდეს, ის განხორციელდეს, მაგრამ გარკვეული მიზეზებისა გამო არ მოხერხდა სრული ოპოზიციური სპექტრის გაერთიანება. ყოველ შემთხვევაში ძლიერი ოპოზიციური სპექტრის გაერთიანება დღეს ისინი ცალ-ცალკე არიან, თუმცა მე ვთვლი, რომ ყველა მათთაგანი ქართულ პოლიტიკაში დარჩა და პერსპექტივებიც აქვთ. რა იქნება ხვალ და როგორ იქნება, ალბათ თვითონ შემოგთავაზებენ და პრინციპში სწორგზაზე დგანან ისინი. მე რამდენადაც ვიცი, ახლებმაც და ბატონმა ირაკლებმაც გააკეთეს განცხადება, რომ ისინი აპირებენ პარტიული სტრუქტურების შექმნას, მივესალმები ამას, იმიტომ რომ აუცილებელია. ისევ ვიმეორებ,
ქართული პოლიტიკური სპექტრი ცოტა მაცდურ ვითარებაში აღმოჩნდა. ახლა ხალხს აქვს წარმოდგენა, ბევრი ცნობადი პიროვნება, ბევრი პოლიტიკოსია, ბევრი პოლიტიკური პარტიის სახელი ტრიალებს და რეალურად, რა თქმა უნდა, ეს არ ეხება ახლებს. ახლა მე რასაც გულისხმობ, იმიტომ რომ ახლები გარკვეული დროის წინ საკმაოდ სტრუქტურირებული ორგანიზაცია იყო. Მაგრამ აი ამ პარტიების უკან რეალურად ძალა არ ადგას. მე მაგალითად მომხრე ვარ იმისი, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა ჯერ საკუთარ